Champions-ze gadavide, ჯერ ათო. Შენ განსაკუთრებული პასუხისგებლა, ყო და პასუხისგებლობაა, როდესაც ჩადი ხარ ხან ხარ ვერ გაგი მიკროფონი. Კი, რა თქმა უნდა, გჭირდება. Ხარ რეიტინგის ლიდერი, ხარ მსოფლიო ჩემპიონი, ხარ ევროპის ჩემპიონი და მანამდე ბაქოში სადამ შეჯიბრი დაიწყებოდა დაგაჯილდოვეს როგორც ევროპის საუკეთესო ჯილდოისტი არ მომილოც ერაკლი უკაცრავად შენც როგორც მთავარი მწვრთნელი და ყველა ელოდა შენგან ოქროს. Რამდენად მძიმეა ეს ფსიქოლოგიური ტვირთი? Ეს უკვე გათავისებული მაქვს ყველა შეჯიბრზე რო გავდივარ მე თვითონაც და თუნდაც ახლობლები, თუნდაც გულშემატკივრები, სახშიც არის მითხოლმე ხან. Შეიძლება რომ მოხდეს რაღაცა და მეორე ადგილი აიღო, ანისა იყო და მეორე ადგილს ეძახიან წააგეო უკვე, ეს უკვე ამდენიღა უნდა წააგო. გინდა მსაჯულო წაგგებინო, გინდა ის ჩემი ოჯახის წელებს აღარ ესმით უკვე, რომ შეიძლება რომ წააგო. Რაც შეეხება ამ შეჯიბს ძალიან დადებითად შევაფასებდი მე. Ძალიან დადებითად რა, რაც დასახული ქონა მიზანი პირაჩი ეს გავაკეთეთ. Ერთი ცოტას კუნძურზეც ვიტყვი. მომზადებული ვიყავით გავიარეთ შეკრება მეც და მთელი გუნდიც. Იქ ქონდათ რაღაც პატარა შეცდომები იყო, თორე კიდე ბევრი მედალის შანსი ქონდა და ალბათ სოფლიოზე ყველა გამოვასწორებთ. Აი კიდე ერთი მომენტი იყო, ავთო მინდა გითხრა რომ აიგივე ფინალში შენც მსაჯმა მაინც და მაინც კორექტული არ იყო მსაჯი თავიდან, მაგრამ შეძელი მაინც გამოსწორე. Კი, მაგრამ მე ცოტა კი გაუბრაზდი, მაგრამ ვცდილობდი შენს ჭიდაობის ხასიათს ერ გადამეტან და უფრო შეცდომა არ დამეშვა და ტურნამენტერიულა ჩემთვის ვაწყნარ ხოლმე უბრალოდ ვიცოდი რომ ძალიან უნდა მომემატებინა, ძალიან უნდა მომენდომებინა და ერთი იმის მეშინეოდა რომ აი ჩემ თავში წმენა სულ მაქვს ხოლმე რა ბოლო წამამდე სანამ სხვათ კარმორჩება და რომ წავაგებ არ მჯერა ხოლმე რომ ვაგებ მართლა ისე ვარ ხოლმე რა რომ არ ამგონია რომ წავაგებ ძალიან კაია შენ მართლა ვინც გინდა მხდებოდეს სიტყვაზე ვიძახი ალბათ რინე რომ გამიყვანო რომ გავალ საჭიდავთ მე მასთან მოსაგებად გავა ძალიან კაი მშვენიერია ესე ჩემრთებით უნდა იყოს ყველა სპორტსმენი და ოქროებიც ბევრი იქნება რა შეიძლება გუნდურს კიდე გული წდება მე რომ მინდოდა რომ ოქროც ამოვიყო. აი მე ესე შეთავაზება დამჭირდა, შეიძლება უხეშად ვამბობ ჯილდოისტებისთვის ცოტა სხვაგვარი იყო, მაგრამ ცოტა ბინძური ჭიდაობა იყო პიეტრისგან, რაღაც სუგარბოდა მთელი შეხვედრა. ეს ესეთი სტილი აქვს მაგას და ესე ჭიდაობს რა. ხო აი ესე მე უბრალოდ კიდევ ერთხელ მე გულშემატკივრის პოზიციიდან არ უნდა და ჭიდაობა თვითონ. ის არის გუნდურზე უბრალოდ რა იყო და რა მინდა რომ თქვა, რომ აი რა ბიჭებს იმადლობის მეტი სუ ყველას. Tel gunts, mandrobis meti arafeli ari tkmis ro, imito ro ert otakhshi viqavit me valo da teli gamem laparokomdit, arzerts agar gvezi vegar uizinebdit. Shejibri ro moige piraduli, va metki ra kargatavar arafeli mitkenedi ta gunduri male moides metki iset khasedze iqo, mara meore dge ro gatenda tusan me rame patara kunti iqo qelaferi mitkio da. Irakli meubneo ro ade auto gakhurdio, ese nu shedikharto ra adeo gakhurdi da ise shedio. მე უნდაოდი რომ ან გახურდები ან იქ ვიჭიდავ მე ერთ-ერთი ორივეს ვერ შევძლებ მე ისე ვიყავით მართლა აი უბრალოდ აღარ ორგანიზმი აღარ მოგდებდა გან აღარ გინდა ფსიქოლოგიურად გინდა იცი რომ საჭიროა უნდა იჭიდაო შენ თავი მოყავ ამხნევე მაგრამ აი ყველამ ძალიან მოინდომეთ იქ ყველას პატარა ტრავმები ქონდა ბიჭებს სუ ყველას დაწቀბული იქ აი ხა ამ ხელა შეჯიბს ჭიდაო ფარ არის პატარა შეჯიბრი და ორგანიზმს აღარ ყოფნის აღდგენა აღარ ყოფნის უბრალოდ აა ვეღარ მოგდებს რა და ვეღარ გამოხვიდოდი ისე და მე ვფიქრობ რომ ეხა მეორე ადგილით ჩვენთვის არის ეგ ცუდი და წაგება არის თორე სამი წელია ზედ ვიგებ და თან უბრალოდ აღარ მოგვაგებინეს თორე მე 1% აი ვერ დამაჯერებს ვიღაც რომ ტატალაშვილი მარო წააგო გუნდურში ფრანკთან შეხვედრა ის გდება იყო მე დავეცი მე წავაგე მარა ტატალაშვილი მას ტატალაშვილს წააგებინეს ტატალაშვილს რომ მოიგო მე შეიძლება სხვანაირი ის წასულიყო აი რამდენიც ესე აი მაგ ადრეს გუნდურებზე რამოდენიმე სხვა წაგებული შეხვედრა უფრო სწორად და მე ადამიანს მიყვება ხოლმე და ეგრევე ხან ორ წუთში ხან უკვე გუნში ის აღარ იყო აღარ არის ხო ის განწყობა აღარ არის თან ცუდია რომ მე დარწმუნებული ვიყავი ადამიანი მოუგებდა იმას აუცილებლად იმას გუნდურს უფრო განიცდი პირადულს იმენად არ გუნძე განიცდი რომ შეთან მე უკვე გადამწყვეტი ვიყავ მე რო წამებო უკვე გუნდი აგებდა და რა ვიცი ცოტა მე მაინც ძალიან დიდი მადლობა ესეთ გულწრფელი საუბრისათვის ძალიან რაღაც დაიხ
Avis, ყველაფერი რაღაც ისე იყო, მე მგონი მაყურებელი ძალიან კმაყოფილია, რომ ყველაფერი თქვა იმ მთელი გულის ნადები, ავთანდილ ჭრიკიშვილმა და ნუ დაგვაუწყდება ის საქართველოს ბოლო ორი წლის საუკეთესო სპორტსმენია და მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონი.